მხოლოდ დღეებში ჩვენი მხრიდან გააქტიურებას და იმის განცხადებას, რომ ვიცკად შეურიგებელ და უპირობესო ბრძოლას თავისუფლების ინსტიტუტის წინააღმდეგ მოყვა ტელეკომპანია იმედის მხრიდან შესაძლო პროვოკაციის დაგეგმვა, რაც გამოიხატა გადაცემა სიმართლის დროს ჟურნალისტების მიერ დაჟინებულ მოთხოვნაში. ჩვენი ახალგაზრდული მოძრაობის რამდენიმე აქტიური წევრის შეხვედრა ინტერვიუს ჩასაწერად ერეკლე დეისაძესთან მომხდარიყო ქუჩაში ღამის პირველ საათზე. ვიმეორებ, ღამის პირველ საათზე. ჩვენ ახალგაზრდები, რომლებიც გავერთიანეთ საცხოვრებისა და ეროვნული ღირებულებების და ფასეულობების დასაცავ ბრძოლაში, ვაცხადებთ, ნურავინ შეეცდება ჩვენ ჩათრევას წინასწარ დაგეგმილ პროვოკაციებში. წინააღმდეგ შემთხვევაში პასუხისმგებლობას მთლიანად ვაკისრებთ თავისუფლების ინსტიტუტს და ხელისუფლებას. და თქვენ ჟურნალისტები ხართო, როგორ აფასებთ ამ საკითხს? ჩვენ დეისაძეს ღამის პირველ საათზე პროვოკაციულ მიზნით შეხვდეთ და პროვოკაციაში იღებს ამ მომენტში იმედი მონაწილეობას. შინდამირი განკარგულებებს იღებს თავისუფლების ინსტიტუტიდან, თავისუფლების ინსტიტუტის ოფისის წინ, სადაც ესე იგი უეცრად ამ ჩვენი აქციის მსვლელობისას გამოსვიდნენ შენობიდან მათი მანქურთები, ასე ვთქვათ, თავისუფლების ინსტიტუტის მანქურთები, რომლებმაც დაიწყეს ჩვენი დაფიქსირება კამერებით და რაღაც ამბოდროულად მათთან ამ ქალბატონთან ერთად, რომელიც ჩვენ ვაფიქსირებდა კამერებით, მათანეთად გამოცვიდა ესე იგი რამოდენიმე, ესე ვთქვათ, მათი ზონდერკამანდა, რომელიც ცდილობდა ჩვენი, ასე ვთქვათ, რაღაც პროვოკაციების წამოგებას და ჩვენთვის ძალიან ესე იგი საწყო წყაროებიდან გახდა ცნობილი, რომ ეგენი გეგმავენ ჩვენს, ასე ვთქვათ, პროვოკაციაზე წამოკიდებას დაახლოებით ისეთი ვარიანტი, როგორიც მოხდა კავკასიის ტელევიზიის, ასე ვთქვათ, ეზოში, ხო? უბრალოდ მე მინდა თქვა ხმამაღლა და ასე ვთქვათ, განმარტო ის ფაქტი, რომ აი მათ ვერასდროს ვერ მოახერხებენ წამოგვაგონ ჩვენ პროვოკაციაზე, რადგან ჩვენ უკვე ცოტა სხვა ფორმით ვბრძოლობთ. ჩვენ აქ არ ვართ მარტო არასამთავრობო ორგანიზაცია წინ, ან რაღაც სხვა არასამთავრობო, ჩართულია მთელი პოლიტიკა, ასე ვთქვათ, არასამთავრობოებთან ერთად ჩართულები არიან პოლიტიკური პარტიებიც, რომლებიც მე მაგალითად მისი წარმომადგენელი პარტია თავისუფლებისგან და უბრალოდ ერთი იცოდეს ყველამ, რომ ჩვენ ვერ შეგვაჩინებს ვერანაირი მათი მუქარები და ვერანაირი მათი დაპატიმრებები, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ერთიანი, ერთიანი ძალით მოქმედებთ და შესაბამისად ვიბრძვით ერთი რამის გამო. სარწმუნოება საქართველოში, ჩვენი მართლმადებლური სარწმუნოება უნდა დავიცვათ და შესაბამისად ჩვენ ვერ შეგვაჩინებს მათი ესეთი რაღაც პროვოკაციები და უბრალოდ მოუწოდებთ, რომ ძალიან გქოთ, ნუ დაგეგმავთ ამ რაღაცა ბანალურ პროვოკაციებს და ნუ წამოვაგდებთ. იქიდან წამოვაგებთ ამ პროვოკაციებს, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ დაგვიჭერთ, ფიჭები დაიჭირეთ, რომლებიც 7 მაისს იყვნენ დაკავებულები, ჩვენს მერე მოვლენ სხვა ახალგაზრდები, რომლებიც უფრო მეტ რადიკალიზმს შეძენენ ამ ყველაფერს.